საერთოდ საგებული რაღაც ერთ დოქტრინაზე ვიან ეს დოქტრინოი და ყოველწადოდ და გიორგი ლიფონავას ყოველ წამოდა თავადაც მონაწილეობდა პროექტი 5 არის 5 ფილმისგან შემდგარი პროექტი. ამიტომ ქვია 5, იმიტომ რომ 5 ცალ-ცალკე სრულმეტრაჟიანი ფილმია, რომელიც ამოვარჩიეთ რამოდენიმე უფრო მეტ დაახლოებით 10 სცენარიდან ამოვარჩიეთ ეს 5 და ვაპირებ წელს ამ 5-ის გადაღებას, რომ მომავალ წელს უკვე სისტემატიური ხასიათი მიეცეს იმას, რომ ჩვენი ფილმები დადგეს ქართულ კინოთეატრებში. ფილმს ქვია გული პლუსი და არის სააგენტოზე, შეყვარებულთა დახმარების ფონდზე, უბრალოდ, რომელიც ეხმარება უიღბლოდ შეყვარებულებს, რომ თავისი რჩეულები, ასე ვთქვათ, მოიზიდონ. და ნუ ეს იდეა არის, ვთქვათ, თბილისის გარშემოტრიალეს რაღაც ცნობისტური გაგებების და შეფასებების და აღქმების და ნუ ეს გამომდინარეობს ალბათ ისევ იქიდან, რომ როგორი ხალხი ვართ ჩვენ. საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნულმა ცენტრმა გაგვიწია ფინანსური მხარდაჭერა. ასევე პროდიუსერების, ასე ვთქვათ, პირადი შენატანი არის, ეს ფინანსური პირადი შენატანი. ასევე ცენტპოინ ჯგუფი, სასტუმრობის ქსელის ჩეული და არის კიდე რამოდენიმე მეგრელ წოდებული პროდუქტ პლეისმენტი. გენერალური სპონსორი და ასე შემდეგ.